მოგესალმებით ზურგასო ტელემაყურებლებო, ვაგზავნებთ გადაცემათა ციკლს გზანა რადისოვისაკენ. ჩვენი სასაუბრო თემაა ბავშვები და მათი სულიერი ცხოვრება. თუ რატომ ყალიბდება ბავშვებში ეგოისტური მზობმხედველობა? ამ საკითხზე გვესაუბრება ფსიქოლოგი და სასულიერო პირები. საპატრიარქოს წმინდა გაბრიელ ეპისკოპოსის სახელობის ფსიქოლოგიური დახმარების ცენტრი. ჩვენ უკვე 3 წელია ვარსებობთ, მუშაობთ პაციენტებთან, ნებისმიერ ფსიქოლოგიურ პრობლემაზე ვმუშაობთ, როგორც პატარა ასაკის ბავშვებთან, ასევე დიდებთანაც და მოხუცებთანაც, ნებისმიერ ადამიანთან, ვინც მოგვაკითხავს, როგორც ეკლესიურ ადამიანთან, ასევე არაეკლესიურთან. ფსიქოლოგიაში არის ასეთი ტერმინი ეგოიზმი და ეგოცენტრიზმი. ხა მე ძალიან მოკლედ შევეცდები გავმარტო რას ნიშნავს ეს. ჯერ ვისაუბროთ ეგოიზმზე. ჩვენ ვისაუბროთ იმ კუთხით, როგორ ყალიბდება ბავშვობიდან, რა უწყობს ხელს, რა პირობებია ხელშემწყობი იმისთვის, რომ თქვათ ეგოისტად ჩამოყალიბდეს ბავშვი. ეგოიზმი ეს სრულიად არაჯანსაღი მოვლენაა. როგორც წესი, ამის მიზეზი არის ხოლმე ზედმეტი მზრუნველობა. ოჯახის წევრების მხრიდან ბავშვის მიმართ ჰიპერმზრუნველობა ქვია ამას ფსიქოლოგიაში, როდესაც ბავშვს არანაირად არ იძლევა იმის საშუალება, რომ გამოხატოს, გამოავლინოს, დახარჯოს თავისი ნიჭი, უნარი, ენერგია, მის მაგივრად ყველაფერს აკეთებენ დიდები, ოჯახის წევრები, მისი მშობლები თუ ბებია თუ ბაბუა. და მას ყველაფერი აქვს მზამზარეული, ბავშვს ესე იგი არანაირად არ გრძნობს პასუხისმგებლობას არც ერთ ასაკში, ყველა ასაკში აქვს ბავშვს რაღაცაზე პასუხისმგებლობა. თუნდაც თუ პატარა ასაკში თქვათ შეიძლება ის იყოს პასუხისმგებლობა, რომ ტანსაცმელი თვითონ ჩაიცვას, როგორც კი მას ეს შეუძლია, მაგრამ ამასაც ტანსაცმლის ჩაცმიდან დაწყებული ყველაფერს უფროსი ადამიანები, მისი ოჯახის წევრები აკეთებენ მის მაგივრად. ბავშვი აბსოლუტურად შემდეგ ეჩვევა ამ მდგომარეობას, მას არ შეუძლია, მის ჩვევაში არ არის ის, რომ მან თვითონ რაღაცა მოიკლოს სხვის იგულისთვის, თავგანწირვაზეც აღარ არის ლაპარაკი, უბრალოდ ელემენტარული რაღაცა რომ მოიკლოს და სხვაზე თვითონ გამოიჩინოს ზრუნველობა სხვის მიმართ. და სრულიად პასუხისმგებლობის მომენტი ბავშვს აღარ უყალიბდება. ის ყალიბდება, ასე ვთქვათ, ეგოისტად. ეგოისტებად ყალიბდებიან ბავშვები, იმიტომ რომ მშობლები ვთქვათ, გადაყოლილები არიან ბავშვზე და მარტო მატერიალურზე ფიქრობენ, მის მატერიალურ კეთილდღეობაზე ვთქვათ და მის გართობაზე. და სულიერზე არ ფიქრობენ მის სულიერ აღზრდაზე, რაც თავია მის ნეობრივ აღზრდაზე. და ბავშვი ამიტომ ყალიბდება ეგოისტი. და ყოველთვის ბავშვმა უნდა დააყენოს თავის ხვის ადგილას, თუ როგორ უჭირს ადამიანს, ამის განცდა უნდა ქონდეს, ეს უნდა ისწავლოს პირველ რიგში ბავშვმა მშობლებისაგან. რომ ხვის მდგომარეობაში ჩადგეს, ესე იგი ხვის ადგილზე სანამ არ დადგება და ამას აღგანისტის ადამიანი, ეს ეგოიზმისგან ყოველთვის ესე იგი თავისუფალი ვერ იქნება. თუმცა ეს მრავალშვილიანი ოჯახებში, რა თქმა უნდა, უფრო ეს ნაკლებად არის ეგოიზმი, მით უმეტეს დღევანდელ დღეს, როცა ეს მატერიალური კეთილდღეობა ნაკლებად არის და ეს უფრო ნაკლებად არის ეგოიზმი მრავალშვილიან ოჯახებში და როცა კუთხევა ეკლესიისგან და უწმიდესისა და უმეტესისგან, ილია მეორესგან, რომ სულ მინიმუმი, რომ 7 შვილი იყოლიოს ოჯახმა. ეს არ უნდა შეგვეშინდეს ამის, იმიტომ რომ 7 საიდუმლოს მადლი შეეწევა იმ ოჯახს, ვისაც 7 შვილი ყავს. ეს მინიმუმი, რა თქმა უნდა. თვითონ არ გადაწყვიტავს ამ ეგოიზმის პრობლემას, რა თქმა უნდა, ეს მშობლების ცხოვრებაზეა დამოკიდებული, თუ როგორ აღზრდიან ბავშვებს, რა თქმა უნდა, მაგაზეც არის დამოკიდებული და ეს მრავალშვილიანობა ეხმარება ამაში ეგოიზმს.
იმერეთის ეპისკოპოსის გაბრიელის ქადაგებანი, მამა ნინო განერისხებ ჩვენთა თქვენთა არამედ განზარდენით იგინით სწავლითა და მოძღვრებითა უფლისათა, აწინელი სიტყვა ჩვენი თქვენთანა იქნება მასე და თუ ვით არ უნდა ზრდით მემშობელნი, ქრისტიანენი მცირეწლოვან და შვილთათვის და ყოველი მომავალი ცხოვრება მცირეწლოვანისა ყრმისა, მისი ყოფაქცევა, მისი ხასიათი და ერთის მხრით თქმის სული ცხონებას დამოკიდებულია მასზე და თუ რა სახით გაიზარდა იგი, რა შეაგონეს და რა ასწავლეს მას და რას მიაჩვიეს იგი მშობელთა სიყმაწვილეშივე. თუ გსურს რომ შენი შვილი გამოვიდეს კეთილი და ბედნიერი კაცი, ორი საქმე ასწავლე მას, ორი თვისება დანერგე მის გულში. პირველად ეცადე რაც შეგეძლია რომ შენ შვილს შეაყვარო სიმართლე, მიაჩვია გულწრფელობას, პირველი და უწინარესი ყოველთა ცოდვა, რომელიც გაჩნდება მცირეწლოვანის გულში, არის სიცრუე, მოტყუება, მზაკვრება. თუ არ ეცადე რაც შეგიძლია რომ შენ შვილს შეაყვარო სიმართლე, მიაჩვიო გულწრფელობას, პირველი და უწინარესი ყოველთა ცოდვა, რომელიც გაჩნდება მცირეწლოვანის გულში. თუ არ ეცადე და არ აღმოფხვარი მისი გულისგან ეს ცოდვა, იგი გარდაექცევა მათ ჩვეულებად და შეექმნება წყაროდ ყოველთა მისთა მომავალთა ცოდვათა. მეორედ ეცადე და ყოველი ღონისძიება იხმარე რომ შენი შვილი მიაჩვიოს ყოველ საქმეში ბეჯითობას, ესე იგი ყოველი თვის საქმე აღასრულოს ხალისითა და კეთილი სინდისით, ბოლომდის მიიყვანოს. ეს უმეტესად უნდა ახსოვდეთ ყოველთა მშობელთა. ის ყალიბდება, ასე ვთქვათ, ეგოისტად, რომელსაც უნდა რომ მთელი სამყარო მის გარშემო გრძელავდეს, ყველა მისი სურვილი სრულდებოდეს და ყველა მისი მოთხოვნილება იმ წუთად იყოს დაკმაყოფილებული. ასეთ ადამიანს, რა თქმა უნდა, ქრისტიანობაც ხო გაუჭირდება და უჭერს ელემენტარულად, ცხოვრებასთან შემდეგ შეგუება, იმიტომ რომ ცხოვრებაში შემდეგ ის რო ისდება, აწყდება ისეთ სიტუაციებს, სადაც რა თქმა უნდა, ის ანგაკეთდება, ეგოც და ყველა მას არ დაემორჩილება და ყველა მისი სურვილი რა თქმა უნდა არ შესრულდება და ამის გამო ის უკვე ვარდება სტრესულ სიტუაციაში, ძალიან უჭირს ურთიერთობა ადამიანებთან და გამომდინარე იქიდან როგორი ხასიათი, როგორი ტემპერამენტი აქვს, შეიძლება შეიძლება ჩაიკეტოს და დეპრესიული მმართველობით წავიდეს, ზოგი აგრესიული, ეს დამოკიდებულია ხასიათზე. ანუ ეს არის სრულიად არაჯანსაღი მოვლენა, ეგოიზმი, რომელიც მთლიანად მართლაც რომ აღზრდაზეა დამოკიდებული, როგორ ოჯახში, როგორ გარემოში გაიზარდა ბავშვი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მშობელი მაგალითი უნდა იყოს არა მარტო ეს გარემული მოქმედებებით, არამედ შინაგანი თავისი მდგომარეობით უნდა გადასცემდეს თავის შინაგან სულიერ მდგომარეობას ბავშვს. როგორი დამოკიდებულებაც ექნება მას ღმერთთან და როგორი სიყვარულიც ექნება ღვთისა და მოყვასის მიმართ, ის ბავშვს მიეცემა, რა თქმა უნდა და ის გულწრფელობა ღვთის მიმართ, რაც აქვს მშობელს, ეს ბავშვი გრძნობს ამას ყველაფერს და თქვათ ბავშვი იმასაც გრძნობს ჩვენი გარემულ მოქმედებას, თქვათ თუ შინაგანი ეს განწყობა არ ახლავს ღვთის მიმართ, ამას ყველაფერს არ იქოს ბავშვით. ეს შინაგანი უნდა აუზარდოთ პირველ რიგში ჩვენ თავში და ეს ჩვენი შინაგანი მდგომარეობა გადაეცემა ბავშვს, ეს თავად ეს არის რა თქმა უნდა. ჩვენ რაც არ უნდა ჩვენ ვასწავლოთ ეს გარემული მისი მოქმედებები, თქვათ, როგორ დაელაპარაკოს უფროს, როგორ დაელაპარაკოს, თქვათ, საზოგადოებაში როგორ მოიქცეს, თქვათ, ეს მანერები, თქვათ, ეს არაფერს არ გვაქვს ჩვენ თუ ეს შინაგანი არ აუზარდეთ და ეს როცა შინაგანი მოწესრიგდება, ეს ყველაფერი ეს გარემული მოქმედება ყველაფერი თავისით მოწესრიგდება. პირველ რიგში ჩვენ შინაგანი კულტურა უნდა აუზარდოთ და ეს შინაგანი კულტურა იმაში მდგომარეობს, რომ ღმერთისა და მოყვასის სიყვარული აღიზარდოს ბავშვში. ეს პატივისცემა უფლისა და მოყვასის პატივისცემა და შიში ღვთისა, რა თქმა უნდა. წმინდა იოანე ოქროპირი წერს, გინდა მორჩილი შვილი ჰყავდა, ეს ბავშვები დავნებლის სწავლითა და მოძღვრებით გაზარდე. არ გეგონო თითქოს აღთო წერილის მოსმენას ეთმეტი იყოს მისთვის. იქ იგი უპირველეს ყოვლისა შენთვის სასარგებლო მცნებას ამოიკითხავს. პატივი ეც დედასა შენსა და მამასა შენსაო. მოგესალმებით ქრისტეს მიერ საყვარელმა ერთმანეთ აღმოჩნდა. იყო დასმული კითხვა, როგორ უნდა მოხდეს და რა დროიდან უნდა მოხდეს ბავშვის აღზრდა. ვიტყვი შემდგომს, რომ ბავშვის აღზრდა უნდა მოხდეს არა მისი დაბადების შემდგომ, არამედ მის ჩასახისთან. ანუ ის იმპულსები, ის ემოციები, რომელსაც მას გადასცემს მშობელი, რომელიც მას გადასცემს დედა, ეს იმპულსები აისახება უკვე ბავშვის
ფსიქიკაზე და მის სულიერ ჩამოყალიბებაზე. ხშირად ჩვენ გვინახავს, რომ მოყავთ ჩვილი ან პატარა ყრმა ტაძარში და ზიარებაზე თუ როგორ იწყებს ის ტირილს, ჭირვეულობას. და დაკვირვებულა, რომ უმეტესად ასეთი ბავშვები, მშობლები თვითონ არიან არაეკლესიური ადამიანები და ბავშვები მოყავთ იმიტომ, რომ რა თქმა უნდა მათ შვილისთვის უნდა ციკეთე და რომ ღვთის მადლს აზიარონ ბავშვი. მაგრამ რადგანაც თვითონ მათი ცხოვრება თითქოს მიმდინარეობს ეკლესიის გარეთ, ბავშვი ვერ ხედავს თავის მშობელში იმ მოძიძებას, მოგზაურობას და თუნდაც იმ შინაგანად იმ გრძნობას ვერ ღებულობს, რომელიც მას უნდა ექნება, როდესაც მისი მშობლები არიან მორწმუნენი, ის შინაგანი გრძნობა, რომელიც ბავშვს გადაეცემა საოცრად ფაქიზი არის ბავშვის გრძნობები და ძალიან მინდა ვთქვა, რომ აი მათი გრძნობები არის ძალზედ გრძნობიარე სული აქვს ბავშვებს და ამავე დროს ძალზედ სამართლიანი, აი მათი მოტყუება ძალიან ძნელია ბავშვის მოტყუება, რომ ის თითქოს აი ყველაფერს აძლევს სათანადო შეფასებელს და ზოგიერთები თვლიან, რომ ბავშვი აი მიამიტია, მაგრამ მიამიტობა არა, ეს არის სისუფთავე. ყველა წმინდანები ჩვენ ვიცით, აი რომ მათი მშობლები მოწმუნეები იყვნენ, კეთილმოწმუნეები იყვნენ და თავიდანვე ესე იგი ბავშვის მოქმედებაში ჩანდა აი ეს გამორჩეულობა ღვთისაგან. და დღეს აი ესეთი პერიოდია, დღევანდელი დღე, ამას აი ვერ განსაზღვრავთ. აი დღეს ესეთი დროა, რომ აი შეიძლება ბევრი ვიცით, რომ აი შვილი აღზის ხოლმე მშობელს, აი რაღაც ასწავლის, აი ეკლესიაში სიარულს თუ როგორ მოიქცეს, აი ღმერთი ირჩევს მაინც. დღევანდელ დღეს ესეთი დროა, რომ აი რაღაც აი ამას ვერ ვიტყვით. აი შეიძლება უბრალოდ ღმერთმა მოიყვანოს ბავშვი და აი ღმერთმა გამოზარდოს, აი დედამ და მამამ დამტოვმა და ღმერთმა გამომირჩევა აი ფსალმუნებში ესეთი. დამაგდომე დედამ და მამამ დამაგდომე და ღმერთმა გამომირჩევა და აი არის ესეთი შემთხვევებიც თქვათ, რომ აი ღმერთი გამოირჩევს ბავშვს და აღზრდის. ზოგი ურევს ამ ცნებას ერთმანეთში, ეგოიზმს და ეგოცენტრიზმს. ეგოცენტრიზმი აბსოლუტურად სხვა მნიშვნელობის ცნებაა. ეგოცენტრიზმის აი ყველაზე კარგი მაგალითი არის ბავშვები, რომლებიც გაიზარდნენ უპატრონო ბავშვთა სახლში. ეგოცენტრიზმი ყალიბდება ადამიანში მაშინ, როდესაც მას აკლია სიყვარული და აკლია მზრუნველობა. ამ დროს ბავშვისთვის მთელი სამყარო ხდება მტრული, ასე იგი ის სამყაროს აღიქვამს როგორც მტრულ გარემოს, იმიტომ რომ მას დაბადებიდან აკლდა, აი დეფიციტი ჰქონდა სიყვარულის, აკლდა სიყვარული, აკლდა ის ადამიანები, ვინც მასზე იზრუნებდნენ, მას აღარ ჯერა ადამიანების, საერთოდ არ ჯერა სიკეთის ადამიანებში და სამყაროში და ამ დროს ასევე არაჯანსაღი მოვლენა ყალიბდება ადამიანის ფსიქიკაში, რომელსაც ქვია ეგოცენტრიზმი, ასეთი ადამიანისთვის, ასეთი ბავშვისთვის თუ მოზარდისთვის უკვე სამყარო არის მტრული გარემო და იმიტომ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, რომ მისდებიან ეს ბავშვები ხშირად კრიმინალურ სამყაროში მიდიან, იმიტომ რომ ეს უკვე ადეკვატური რეაქციაა მათთვის ესეთი სამყაროს ესეთი ხათის მიმართ, უკვე ესეთი ადეკვატური რეაქციაა. სისუფთავე, რომელიც ახასიათებს კიდე აი შეურყვნელს, ამიტომ არის სახარებაში ვთქვამი, რომ უკვე თუ არ იქნებით როგორც ეს ყრმა ვერ შეხვალცათ სასუფეველში. ბავშვზე მიუთითებს მათხოვარი და მიუთითებს რა თქმა უნდა არა ფიზიკურ მონაცემებზე, არამედ სულიერ მდგომარეობაზე ბავშვისა, მის გულწრფელობაზე, სამართლიანობის აღიარებაზე, ბავშვი როგორც კი გრძნობს და ხედავს ყოველს იმ წუთშივე აღშფოთდება ის და იმაზე რომ მათ ისინი თავიანთი ემოციების გამოხატვაში აბსოლუტურად არიან
გულწრფელები და რა თქმა უნდა აი ეს ბანკიერება და ცოდვა ბავშვის სულზე ჯერ ბავშვი არ არის ამით შეფალული მისი სული. და აი ამიტომაც მთავარია და მნიშვნელოვანია რომ შვილები ხედავდნენ თავისი მშობლების მაგალითს. თქვათ ეგოიზმზე რო ვისაუბროთ, მშობელმა შეგნებულად უნდა შექმნას სულ ისეთი პირობები, სადაც ბავშვი მაქსიმალურად გამოავლენს აი თავის მზრუნველობას მეგობრის მიმართ, მეზობლის მიმართ, კლასელის მიმართ, თუნდაც მათხოვრის მიმართ. აი წმინდა მამების რჩევა არის ესეთი, რომ მშობლებს ურჩევენ, რომ მათხოვარსო ქუჩაში რო დაინახავთო, ხურდა ბავშვს მიეცით და ბავშვმა ჩაუგდოსო, რომ ამასაც მიეჩვიოს, რომ თავის ხელით გასცეს მოწყალებაო. ისიც კაია, რა თქმა უნდა, რომ პირადი მაგალითი, რომ ბავშვი ხედავს, რომ მშობელი გასცემს მოწყალებას, მაგრამ რა თქმა უნდა მეტი ძალა აქვს, როდესაც ბავშვი თვითონ გასცემს ხო მოწყალებას და ნებისმიერი სახის ესე იგი დახმარება იქნება ეს სხვისთვის გაღებული მსხვერპლი და ქრისტიანობა ეს არის ფაქტიურად ქრისტიანი არის ადამიანი ისეთი რომელიც მუდმივად ზრუნავს სხვაზე, მუდმივად ფიქრობს სხვაზე, რა შეუძლია რომ თვითონ მოიკლოს და სხვა გაახაროს. და ამით იღებს ის სიხარულს და აი ამ ეგოისტ ადამიანს ხო ეს სიხარული თითქმის არ გააჩნია, ანუ სიხარული იმით მონიჭებული რომ შენ გაახარო სხვა, შენ იზრუნო სხვაზე. ასეთი ადამიანი მართლა უბედურია და აი ეს ძირითადად ძალიან დიდად დამოკიდებულია აღზრდაზე. თითქმის მთლიანად ეს არის აღზრდის შედეგი და აი შეიძლება რომ მშობლებმა გამოიჩინონ ესეთი ყურადღება, სიფრთხილე, რომ ეს არ მოხდეს. ახლა ეს რაც შეეხება მეორეს ხო ეგოცენტრიზმის წამალი რა შეიძლება იყოს. ეგოცენტრიზმის წამალი არის ზუსტად ისეთი ადამიანების გამოჩენა აი ამ ეგოცენტრიზმით დაავადებული ადამიანის ცხოვრებაში, რომლებიც მასზე იზრუნებენ, რომლებისგანაც ის მიიღებს სითბოს, დაინახავს, რომ ამ ადამიანებს უყვართ, ნამდვილად უყვართ, დარწმუნდება მათი გრძნობების ალალობაში, სინაღდეში, რომ მისი ის გულით იგრძნობს, რომ მასზე ზრუნავენ, ის უყვართ, ის ახსოვთ და აი ამითი უკვე აი ეს ხატი ნელ-ნელა დაინგრევა და სამყარო მტრულებისთვის აღარ იქნება ის დაინახავს ნათელ ფერებს სამყაროში, გაიხსნება, მისი გული გაიხსნება და თუნდაც ერთი ადამიანი რო გამოჩნდეს ასეთი ადამიანის ცხოვრებაში, რომლისგანაც ის ნამდვილად სიყვარულს იგრძნობს, ეს უკვე არის განკურნების დასაწყისი.